ანუ მე მინდა ვისაუბროთ იმ ახალ არაჩვეულებრივ პოემაზე წერილი ბოთლიდან. როგორ დაიბადა აზრი ამ პოემის დაწერისას, როგორ მოხდა, ახალია სხვა ლექსებთან შედარებით და ძალიან გვაინტერესებს ორი სიტყვით. ეს პოემა არის თავი, ისევე როგორც ალპებში შესული ლექსების უთავსია. ეს არის 93-96 წლებშია დაწერილი, ანუ რაღაცა დიდი ნაწილია 93-ში დაწერილი და 96-ში ამერე დამთავრებული და მე რაღაც ტექნიკური გადამუშავება განიცადა, როგორც ისევე როგორც სხვა ლექსების როგორი ბრავიც რა უნდა გითხრათ, რომ ახასიათზე ვიყავი რამაში და რამ გიწევდა რამ მომდევნო აღარ 93 წელი იყო ბატონოს ბოტანის რაღაც მაშინ იყო ხო ის არის რა ვიცი თუ ამოვარდნილი ნამდვილად არ არის დანარჩენი ამ რეგიონიდან და ჩემი ლექსები და ზოგადად არის ამ ფორმით გამოიხატა წერილი ბოთლი. თავიდან ერქვა ფოტოშურის წერილი ოკეანეში ჩაგდებული ბოთლი, რომელიც არ აქვს ბოთლი. ეს პროფესიული სადავოა, მაგრამ ეს რა ვიცი, შეიძლება ვერ გაგიცნო. ამოწურებას. პოეტური და ბუნდოვანი. შეგიძლია ხომ არ დაგვიდგეს? ბოლოში შევგიდა. ბოლოში. შეგიძლია ბატონო ლევო ფიზიკოს უნდა დავასწრო ეხლა მე ძალიან კარგად მახსოვს გოგლას დამაზრდა წავა ლექსი და წაიგებს ახალგაზრდობის ნიშანსა თუმცა თვითონ გოგლა იყო მაგის არ შესრულებელი შვენიერი ლექსები ბოლომდე მიყვა თავის სიცოცხლეს. სულ ახალ-ახალს ირაკლი აბაშიძეს უნგრეთში დაუდგეს უნგრეთში დაუდგეს შვენიერი თარგმანი შარლოტელის. აბაშიძეს საათი ჰქონდა დარჩენილი სიცოცხლისა. არაჩვეულებრივი ლექსით დაეშვა. ხო, ჯერ ეს ერთი არ ყოფნისაკენ მივეჩქარებიო, მაგრამ მეორეც აქ იმას, რომ ახლა მივხვდი ყოველი კარგიც ავიც მოაქვს დროს. რატომ მოკლავს ახლა ეს ციტატა და აი ეს ქრონოლოგია. ზაზარი ახალგაზრდა კაცი. და აი ამის ლექსების მოსვლება ნამდვილად ერთგვარი სიხარული აზრა ჩემში, რომ ეს კაცი ჩაუძდა აქ არ არის პოეზია ჩემი თეორიის კვანტური თეორიის ამბავი ის რაც მიიღო მუხტი კარგად ამბობს და მე მინდა რომ დიდ ბატონი კონსტანტინე რამსაკურდიევი ძალიან ქართული კაცი ცოლი შეხვდა ლექსებს აწერს ზაზა მაგას არ დამარჩილებო გემღეროს ყოველთვის კარგი ყოველთვის ასეა სული გადადგული ის ვერ ამას და ერთი კიდე ეს უკვე ჩემი საექიმო მინიშნებიდან შოთა არა ეს უკვე ჩემი საექიმო მინიშნებიდან აი ზღვის ნაპირას განსაკუთრებით შავი ზღვის ნაპირას დაბადებული გაზრდილი დავაშკაცებული კაცისთვის ელექტროკარდიოგრამაზე ერთი მუხლი არის კიდევ დამატებული ზღვისადმის სევდა ზღვისადმის სიყვარული ყოველდღე გასდევს ხოლმე იბზებდები და ყოველთვის გაგეყარებინოს ჩვენ
მოგდია და უან კარესი თუ რამ მქონდა და თუ რამ მინდოდა საზი ტრაპეზი თუ ასპარეზი ბედის პათათუ ბედი ინდოთა დამიგდია და ჟინით მოჯრილი ქვაბშიგან მალყოფს თანის თანობით სენი შმაგის და სენი მიჯნურის და უფრო მეტად უნეს ტანურის წერილზე მახვილი მეხად ნაჭედი რისა მეხებას ვერ მოვესწარი იგვლივ 1000 ციხე ქაჯეთის მაგრამ არც ერთში ჩემი ნესტანი თვემენ მცველები იღბლიანები მოფრიალებულ კართან დილების ისე უწყალოდ იგვიანებენ ალბათ არც მოვლენ ავთანდილები თითქოს მნათების 10 ნათებით საბალდახინე გვირგვინებია ხრიან ლელებში მყრალი კატები და ლომებივით იღრინებიან ვეღარც სიკვდილი ჩადგა თვალებში ლანდით რფიალის მეხთა ტეხისა ვერც უჩინმაჩინი მტერზე თარეში ამირ ბარული ჩეხა მედირსა და აღარ ვიცი რა დამაფეთა სიზმრა და ნანახი ეშხის ზმორება ან სიყვარულის ჭრელი ნაბლეთი დადმაფენია ვეფხის სული მტერო მოჯარდი სახე დაღრეჯით მზემი მკრალია ქარი დაღლილი ხანდახან გულის თეთრი ნაგლეჯი თუ შეირხევა ბაირაღები მოისურვილეს შავი ნატურები გატიკნულები ბოღმის ჯიქნითა კარიც არ დაგრჩა შემოსამთორები გამტურებულია ყველა შიგნიდან მტერო მოჯარდი თუ კი სადმე ხარ დატეხილი აქვს ფრთები ქარტეხიც რაბე დენა გულის გატეხა ციხეს დააქცევს ფიცის გამტეხი ამდენ ბზარსა და ამდენ იარას სიცოცხლის კირით რაღა გატენის მტერო მოჯარდი ციხე კი არა თავიც არ მინდა ნაღა ლატები იქნება კიდეც გეშით ჩამელის კუპრის ხაროში ჯოჯო და მყვარი მომძალებია ლეშის მჭამელიც მკვდარი გონი ვარ ნახევრად მკვდარი მტერო მოჯარდი შლეგი ნატურების სისხლ და წუწმურით აწყდეს ჯიგრითა კარიც არ დარჩა შემოსამტვრევი გამტვრეულია ყველა შიგნით აი ეს ეკითხვა გეკითხება რა პირველში მითხრა რომ მართლა ძალიან მომეწონა აი სევდიანი ლექსები მაინტერესებს ბოლო ლექსი როდის დაწერეთ და რა თემაზეა და ხომ არ არის არა მათ არ იქნება შესული იმიტომ რომ ბოლო მაინტერესებს და რიცხვი გასაგებია კი ჯერჯერობით ხება და რიცხვი გასაგებია რამაც მოგცათ იმპულსი ლექსის შესაქმნელად აი გოგონამ რომ გითხართ ის გაგზელება ის არ გაგზელება ეს ზუსტად მახსოვს კი იმიტომ რომ და ხალხამ სულ ახლა იყო ეს ამბავი უნდაქსის წაკითხვა არ შეგვიძლია იმიტომ რომ რაღაც მიზეზთა გამო რა მაგრამ ეს არის შემოდგომას ეხება ეს უკვე გასაგებია ის მაგრამ როგორ აი ის იმპულსიც მახსოვს უბრალოდ და ვისარგებლებ შემთხვევით ესე იგი შემოდგომის შეგრძნება რომელიც აი უკვე ძალიან ბევრჯერ გინახავს ძალიან ბევრჯერ რაღაც უკვე შენ თითქოს სახლში მოხდი არა იმიტომ რომ რაღაც განსაკუთრებულია შემოდგომა ელემენტარულად ეს ციკლი მეორდება და ego მოხდა დაინახეს შემოდგომა რომ იგრძელება რა ნუ თავისი ფერებით სუნით რა ვიცი რაც იწევს ამ შეგრძნებას ჩვეულებრივი ადამიანური ცნობები ისეთი შეგრძნება იყო რომ ეთქობა ეს 38 შემოდგომა მაინც თანდათან შენი ხდება რა ეს ყველაფერი და აი სხვანაირად შეგრძნება თქო უნდა არ გაგრძელდება შემოდგომის დაწყისიდან ბოლომდე ისე როგორც ხალხის დაწყისიდან ბოლომდე აი ეს ახალი შეგრძნება იყო ჩემთვის რომ აი ეს ჩემი რაღაცა თქოს აი ჩემს სახლში მოვედი რა იმიტომ რომ ეს შარშანაც იყო იმის წინაც იყო იმის წინაც კარგია ნამდვილი მოედის მასწავლი იყო აუ ეს ჩავგიქთი რა ეს არხოს გავანი გავ ეს ასტარა საქმეობს არის და ზუსტად ინტელექტუალურ დიდ პოეზიასთან ემგონი ამიტომ მე შევეცდები მეც კარგად ვილაპარაკო რა ეხლა აი ბატონმა როსტომმა რო თქვა დასაწყისში ისა ისეთი პოეტური ტექნიკა აქვს ბატონზაზას უმაშეულია უსასრულო წეროს ლექსები მაგრამ არ ჩქარობს რომ გამოქვეყნებას მე რა გამახსენდა იცი მეცნიერი რაღაც გარკვეული დონეს რომ მიაღწევს შეიძლება მაგრამ ესეთი ტექნიკა ქონდეს წერის რომ უსასრულო უშუა სტატიები მაგრამ
უნდა გქონდეს შინაგანი ცენზური, რომ ეს არ გააკეთოს. ესე რომ მეორე ხარისხოვანი და უკვე მიღწეული დონე რო არ გაიმეოროს, არამედ თავის თავს ებრძოლოს და უფრო მაღალი დონის სტატიები დაწეროს. მე მგონი ესეც შეხედოს გვაქვს არ. ბატონი ზაზა უბრალოდ ლექს არ დაწერს, თავს არ აკადრებს. თუ ამაღლა რაღაც დონეზე მე ეცდება რომ დაწეროს და თუმეტეს გამოაყო. მაქსიმის უბრალოდ. ხო, შემდეგ აი ეხლა რამდენიმე შეგვიდები დავიმოხტე რა ძალიან და რამდენიმე ადგილს ვიტყვი, ეგრეთ ღალაც რა თუნდა გამოგონება. შეგძალეთ, ხო? ეხლა აქ რაშია საქმე, იცით რომ ღალატი უფრო ადვილია ვიდრე სიკეთის კეთება. ისევე როგორც როგორ თქვა, ქაოსი უფრო ადვილია ვიდრე ამ ქაოსიდან რაღაცა რო შენობა აშენო. აი აგურების გროვა უფრო ადვილია, ვიდრე აგურების გროვიდან უფრო კონსტრუქცია შექმნა. გესმით? ეხლა აი კიდე ქალბატონმა სალამი ბრძალა, ერთი ამბო სუტყვით იკითხებო, მაგრამ ხანდახან სუტყვა გიჩერდება, ხო? მართლა ასეთი შეგრძნება განსაკუთრებით, როდესაც თქვენ კითხულობთ. და მე გამახსენდა ლისტი იყო საუკეთესო შემსრულებელი საკუთარი ნაწარმოებების. ზოგი პოეტი მაგალითად ეხლა შეიძლება საკამოთო რამე თქვა, მაგრამ მე გალაქტიონი მაგალითად კარგად ვერ კითხულობდა თავის ლექსებს. აქ კიდე პირიქითა. შეიძლება საკამოთო რაღაცა თქვა, აქ მომეჩვენა რომ აი თითქოს ბატონი ზაზარო კითხულობდა, თითქოს ეხლა წერს იმ ემოციაში არის ეხლა ამჭუთას. ისეთ ექსპრესიით კითხულობდა საკუთარ ლექსებს. ეხლა რამდენიმე ადგილს ვიტყვი, რომელიც ძალიან მომეწონა რა, აი კიდევ მარგალიტები უყურეთ, ვიდრე მარტოობა თავში თიაქარივით აგივარდება. რიჟა ხო ქართლში? არა, თიაქარივით. მე თიაქარივით აი ესეთ კეთებია ხაბე ლოკავს თვარის ბლაშე აბებს და არ კიდე ხავს მოგიკრება და ბატონმა რენებრო ბძანა ნეტა მეც ასე წერდება ნეტა მეც ასე ვფიქრობ შემშუ თეტრიშვილი ხო წუთების ფოთლები სვიოდაო და მე ფერებია ხო ჩამოწვილია რა ხო ეხლა კიდე აი ეხლა უყურეთ და ეხლა ძალიან მოგახეთ რა ადგილია ამოდის არა მე კიდე ამოდის კიდე სულ ჩასვლაზე რა სულ ჩასვლაზე ამოდის ხო ეხლა გრაშია ხალხი იცი სულ რომ პესიმისტი იყო და სულ ასე თქვა ვაებაზე იფიქრო ეხლა მე ჩემი სტატიებს რომ გირიგებთ ხოლმე ნილს ბორს აქ ასეთი შესანიშნავი დამატებით პრინციპზეა ლაპარაკი ერთ პატარა ადგილს გეტყვით უყურეთ სულ თუ სერიოზული ვიქნებით შეიძლება გავხდეთ სასაცილო და სულ თუ ვიცინით შეიძლება გავხდეთ მოსაწყე სატირა ამიტომ აქ არის ცხოვრების სხვადასხვა კომპონენტების ურთიერთჩახამება სულ რო წერდა და სულ ჩავდის ოდესღაც ხომ ამოვიდეს მაგრამ სულ ამოსვლაზეც არ უნდა ილაპარაკო მე ჩასვლაზეც აი ეს არის ოქროს შუალედის დაცვა all value ძანა დიახ ვერ ჩაძე უკეთე ოპტიმისტური ცუდად წერება ყველაფერი ნათქვამი. ხო შემდეგ ისა აი იმდენს ფიქრობი ცხოვრება ვერ ვისწავლებ. ეხლა მე უცბად გამახსენდა, ეხლა მე პასტერნაკის თარგმნას ვიტყვი, მე თვითონ ჯერესა მე თარგმნი ჯერესაია, თარგმნია. ყოფილის მორდოს უბრალოდ так трусоби нас делает разумие. ესე იგი, ძალიან ბევრი ფიქრით, ფიქრმა შეიძლება რაღაცა ქმედება დაგაკარგიოს და შიშანაც კი გახატოს, გესმით? ამიტომ აი ტოლსტოი ხარ ისე აი ამიტომაც მახსენდება, ამიტომ ეს გამოშვება. ტოლსტოისა ნათქვამი სილანიზნანი. ესე იგი, უცოდინლობას თავისი ძალა. რაღაცა რო არ იცი გამბედალოზე. რომელი რაღაცა რო იცი, რაღაცით შემოჭიდება, რომ აი რაღაც ისეთი არ თქვა, რომ რაღაცა შეცდომა არ დავუდგა. თუ არ იცი გამბედული ხარ. ამ გესმით? ეხლა მე საჯულოს გეტყვით, მე რო ეხლა ფიზიკოსი არ ვიყო, აქ ვერ გამოვიდეს. ფიზიკოსებში ასე გამედულობ ვერ გავიგე. იმიტომ იქ ზოგადად შეიძლება რაღაცა შემეშე. აქ თავისუფალია, იმიტომ არ ვარ ლიტერატურა. ფიზიკოსებში პოეზიაზე ვერ გამოვხავთ თავისუფლად. პოეზიაზე კი. ხო,
რამე ატამოგვიდეს ისა. ხო, ახლა და ისა რაღაც არ დამწეს რა. ხო, უბრალოდ ისა აჩა ჩუნდა ისა რაღაც ფარფატები ხმელო ფოტოლო აგერ უკვე ხარსაც მოწყვი. ეხლა მე თვითონ რა ხმას ამგვეთქვი უყურებ სპინოზა საქს ასეთი გამონათქვა მესი რუსულად დაკითხული სუბსტანცია პრიჩინა სამავო სიბია. და ცოტა რთული რაღაცა თუ ამესწრება. ეს სუბსტანცია არის თავის მიზეზი. უყურებ ისე პატარა ანოც მოლკო ისე. ძალიან მარტივია და მეცხრე კლასელიც გაიგებს ამას. აი ვერის მის მუხტი. და გაჩერებული როცა არის მუხტი, გაქვს მარტო ელექტრული ვერი. რომ მუხტი დაიწყებს მოძრაობას, მას ექნება მაგნიტური ვერიც. ისე ელექტრონით საერთოდ მაგნიტური, მაგრამ შეიძლება მოხდეს ესეთი რაღაცა. ეს ვერი შეიძლება მოწყდეს თავის მშობელს, მუხტს და დამოუკიდებლად იარსებოს. ესმით თავისი ცხოვრება. აგაცესია. ფოტოს რა ახერხა? ხარი ხო? მაგრამ ხარი აღარ არის, ხარსაც კი მოწყდიო და თავის ინერციით თუ თავისი ცხოვრებით ფარფაც აგზელებს მიზეზის გარეშე. რაც იყო ხარი. აი ეს თორ ხმად ამოვიდი ესე. ასე პატარა მომის. მოგეთ მეცე ჩაიქცე. შეიძლება ფიზიკური ზარისული თვარა. ეს მე პოეტური სამყარო. არა, ხო მოგონე თქო. ფიზიკა და ლირიკა. ხო. და კიდევ რა. შო. აი და კიდე შუბლო რა. ისა ერთი და ხო, აი არის როგორი არის ყველა კანები ისაუბრო. არის უბრალოდ ყველა კანები დაკრეულია. ა დამახსენე ესენი შესაძლებელი ექსი საჟონოვანი საჟოშ. დამყარს ვეღარ დაწყ. ხო? აღარ ესე სამოცენები ამოჩნია. და სულ ბოლოს მე ვით აღარ მახსოვს. ეს მართლა სასტუმროთა სანდები ლექსებია და არა სამომინოცი. იმიტომ რომ დედის მომენტში შეიძლება გადასცემა და გინდა რომ გადაიქცე. და ეს მაგიდასთან მიშნა. უცბად ერთ დროის დედის მომენტში. დიდი მადლობა. სპიროზას გადმოსახედი და ეს მინატკვა აღარ ოზვალერის. ნანაკუცია. ირიმში არის გრაფიკოსი. ვასალდოძე ზედა. გამოვიდა ხოლიკი. გამოვიდა ხოლიკი მზეა, ესე გამოვიდა ხოლიკი. უყურებს თორე გაახდია ხოლიკი თავი მზეა რაღაცა. ებე хорошо, я не плохо. ხოლიკს დაესაუბრა გრაფიკოსი. აგადა შეიძლება ვახსენებთან კრებულს, როგორც კარგად გააზრებულ შეკრულ ერთ-ერთ წარმატებულ პროექტს და ორდაბოლოს თქვა, რომ ეს არის გამოცემულობა ინტელექტის გამოსახულება საუკეთესო გამოცემულობისა ჩვენ წინამძღოლში. ყველას გვახსოვს და ყველა მომხდარად ველოდებით იმ სერიას, რომელიც ინტელექტის სახელით გამოდის. ერთია ნობელიანტი წერლები, მეორე პოეტის ასი ლექსი. და გარდა ამისა, ძალიან დიდ ყურადღებას აქცევს ეს გამოცემულობა ახალი თაობის პოეტებს. ოღონდ ცდილობს თვითონ აღმოაჩინოს ნამდვილი პოეტები და ხური არ დაუნდოს ზანზალაკების ჟღარს, ხური არ დაუნდოს ბამბის ჩხარულს და სრულიად გაერიდოს სნობურ გარემოს. აი ამიტომაც არის ეს გამოცემულობა ჩვენთვის ასეთი მნიშვნელოვანი და გასათვალისწინებელი. რომ ესენია სპრობლემები ყოფილიყო რა თქმა უნდა არ დაინტერესდებოდნენ დასას ამ კრებულს. და ძალიან კარგია რომ სწორედ ინტელექტმა გამოსცა ეს წიგნი და თავის გამოცემებს კიდევ ერთი მომხიბლავი ფერი შემატა. ისე როგორც ჩვენს სალიტერატურო ცხოვრებას. და ვიდრე დავასრულებდეთ დღევანდელ სალამოს მინდა მაინც პოეტური სიტყვით დავამთავროთ და ისევ ბატონ ზაზას დავუშვებსა. მადლობას ვახსენებ კიდევ ერთხელ მომდევნებისთვის და განსაკუთრებულ მადლობას დავუსვენებ ვახსენებ და არა მხოლოდ კეთილი სიტყვებისთვის, არამედ პროფესიული სიტყვების, პროფესიონალური სიტყვებისთვის. და
რაც ორმაგად ის სასიამოვნო მოსასმენდი, როცა განკეთილია და პროფესიონალი. რაც მაშინ მე ბოლო პატარა ისე რამდენი ჯანდაბას მერქოს მიჯნური ხამი და ზმანებების პირის ფარეში. ჯანდაბას 1001-ვე ღამის სულის ამოხდა ღია თვალებში. ფიცი მოდავი ბაგის ნამშვენი შენი მწარე და მწირი ხუმრობა. ჯანდაბას კოშკი შენთვის ნაშენი ქარწაღებული კირით ხურობა. ურვის სურდოთა შემოწყობანი გახსენებული გემოცრემლების. ჯანდაბას ჩემი შეშლის ცნობარის მკითხველები და გამომცემლები, ურის საშენო ძლივს მონაკრები ნაკუწი ავლადიდება, და თუნდაც მთელზე ოდნავ ნაკლები ჯანდაბას ქვეყნის გადაკიდება, მაგრამ თუ ხსოვნა განგების დასებს ჩემში შანთებით ამოუტვიფრად, დავით დამეცი ქარიან თავზე არ დამავიწყდი ისე უტიფრად, კვლავ წამიქეზე ჯავრის მახრები ჯიგრის გამკვეთი და გამწურავი, თუ შენ მიგინე შემოსაყრელი ქალწულიცა და ნაქალწულარიც, და ვინმე შენზე უფრო კეკონუცი აღარასოდეს თათმანს არ გესვრის, თუ არ მომირჩა შენი ნაკოცნივი თუ ჭრელესი გველის ნაგესლი, თუ შემლაკობე თოვლიან ბაღებს გონჯი ფიტული ბავშვის ნახატი, ვერ მოგინელი არაყი მძაღე ვერ მოგიხადე როგორც სახადი, გულს გაკვირდები ვეღარ გავქავდე როგორც საცრემლე მესაფლავეთა, ამო მივიდეს ხელში აქამდე ხელში გაჩვენი უცხო პლანეტა, თავს და აბრალო ჟინი ბავშვური და ყურში გავყო მთელი შეგნებით, სარდლის ემწარო საჯდოს პანჩური ამბოხებული მხედრის ჩექმების, გვამში ჩაბრუნდეს სულის ნახველის რომ ანგელოზმაც ვეღარ მიაგნოს, ასე დაერქვას შენი სახელი დაბადებიდან დასმულდიანოს. ლექსი მოყვისა და სიყვარულისა. გაცუდდა რაც რა ბეთრიე, რაც გულიე შენი საკვალი, ვერ შეგიფხარი, ვერ მოგკალ, ვერ თავი შემოგაკალი, ხან ჭიუხების ჭირხლები, ხან ხალმი ველის ხაოთა, შენად ნაწოლად მენიშნავ ნახე აფთარი ხაოდა, ეგებ დააგდეს საჩვენო სხვამზე ირჩიე სხვა წყალი, ეგებ ჯილაგით ამოწყდი კაცის ჯილაგზე გამწყრალი, ეგებ კიდეც დაგლანდეს ადმე ჩამომწვარ გორებთან, დამცეცხლა კოცნის სახმილმა მახვილს რამომა გონებდა, აღარ დამსალდა ნანატრიელდის ელვებით გაშორდის, სალიყრით შემომიღრინე ცალად გამყარ და გამშორდი, არც საიქიოდ გამწირი, არც შემიფარეს წორფერი, დამიგდე როგორც დილები უსიყვარულო სოფელი, ეგება ფიქრობ მოგრჯულდე უმადურ ყვალზე ნატრერი, ვერცხლის ბომონებს დავაკლა ჩემი უბელო ნატურელი, გავთბე სარკმლიდან სამადლოდ შემოგდებული მზის სხივით, ტრფიალი აღარ მომშივდე საუღებელი სისხლივით, რადგან ვიღირო უშენო დღენი უბანოდ კუშტები, ისევ არ გამოგეკიდო როგორც კი გამოვშუშტები. ირგვი ბარხანებია ხოშაკი და ხანძარი, ხვლიკებს რა ხვარებია ხრიოკებში ხვანცალი, წყლისა არც ღარებია, არც ჭები და არც წყალი, როგორ მეხარებინა ჩემი დოვის მარცხ